დაბრუნდება თუ არა. დაბრუნდება თუ არა თქვენს ცხოვრებაში თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. ვნახოთ ახლა. დაბრუნდება თუ არა. დაბრუნდება თუ არა. შემიძლია გითხრათ პრინციპში, რომ კი, <laughs> დაბრუნდება ყველა ვარიანტში, უბრალოდ შეიძლება ფიქრობს რა გზით დავბრუნდე, რა გავაკეთო რა, იმიტომ რომ უნდა ალბათ თქვენთან დაბრუნება ცოტა ძლიერი, ხო? არ იცის ჯერ რა გზით, არ იცის, ეხლა ფიქრობს, ეხლა თან ეხლა შეიძლება აქ დიდი დროც გავიდა უკვე თქვენ შორის, მაგრამ ყველა ვარიანტში ეს ადამიანი ფიქრობს რა გავაკეთო, მაგრამ აი აქ თუ ეს ადამიანი ეხლა დაუშვათ არ ქონდა სამსახური, ფული, რამე რაღაცა, აი უნდა ჯერ გქონდეს რამე და ისე დაბრუნდეს, კი. კი, ისე არ უნდა რომ დაბრუნდეს, როგორც იყო ადრე. ნამდვილად, აი მასე არ უნდა. დაბრუნდება, მაგრამ ჯერ რაღაცა აი აქ თავის პრობლემებიც შეიძლება ვთქვათ, ქონდეს რამე და იმას გადაწყვეტს და მოვა აუცილებლად დაბრუნდება.